Apirep tu ara ganekhilot progresuli sagadasqado sistemis idea. Ara. Ჩვენ ვაპირებ და შემოვიღოთ დაუბეგრავი მინიმუმის ცნება, რაც უფრო სოციალურად სამართლიანია, თუმცა განაკვეთი დარჩება უცვლელი და იქნება ამ ეტაპზე იქნება 20%. მაგრამ შემოვა დაუბეგრავი მინიმუმი, რაც არსებო მინიმუმის ტოლი იქნება. Da, თქვათ დიდრების უფრო დაბეგვრა? დიდრების უფრო დაბეგვრის სხვა მექანიზმებზე, ანუ სხვა კონცეპტუალურ საკითხებზე, ჩვენ არც წინასაარჩევნო დარგვის საუბრია, ვინაიდან ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რა შეიძლება გადაწყვეტილებები მივიღოთ ზეპირად. ყველა გადაწყვეტილება შეიძლება განგარიშება. რაზეც ჩვენ განგარიშება გვაქვს, ეს არის, რომ ჩვენ ვაპირებთ დაუბეგრავი მინიმუმის შემოღებას.